ვასილ ჯავანაძის შემდგომ იყო პერიოდები, როდესაც ჩვენ მართლაც ძიმე მდგომარეობაში ვიყავით, მაგრამ იყო პერიოდები, როდესაც ჩვენ მართლაც რომ ყავდა ლიდერები, რომლებიც ცდილობდნენ ამ დემოგრაფიული მდგომარეობის გარკვეულწილად გამოსწორებას. ამის ერთ-ერთი ნათელი დასტურია მაგალითად დავით გარეჩი უდაბნოს, სოფელი უდაბნოს შექმნა, რომელიც ჯუმბერ პატიაშვილის დამსახურება არის. ასევე მაგალითად ტანზიაში, ქვემო ქართლის რეგიონში სვანების ჩასახლება და იქ სახლების შენებლობა და ასევე სხვა პროექტები, რომლებიც ხორციელდებოდა კომუნისტურ ეპოქაში. მაგრამ საბჭოთა ეპოქის დასასრულისკენ ეროვნული მოძრაობამ დაიწყო აქტიური მუშაობა იმ მიმართულებით, რომ ყოფილიყო სიტუაცია იმ კუთხით დარეგულირებული და აღმოსნული კონსტიტუციასა და ეროვნულ კანონმდებლობაში, რომ ქართველი ერი არ ყოფილიყო რაღაც გარკვეულწილად დაჩაგრული, რომ ქართველებს ჰქონოდა განსაკუთრებული ფუნქციები, ოღონდ იმ პირობებში, როდესაც სხვა ერები და ეთნიკური ჯგუფების უფლებებიც იქნებოდა დაცული ისე, როგორც ქართველებისა. ისეთი კონსტიტუციის შემუშავება, რომელიც სრულად გამოხატავს ქართველი ერისა და რესპუბლიკაში მცხოვრები სხვა ერების წარმომადგენელთა ინტერესებს, კვლავ გათანაბრებაა, მეგობრებო. საქართველო არის ქართველების ქვეყანა. ეს აქსიომა უნდა იყოს წარმოდგენილი და აღებული ამ პროგრამაში. და უნდა კონსტიტუცია უნდა გამოხატავდეს ქართველი ერის ინტერესებს. ამავე დროს, ყველა პიროვნების ინტერესებს, რა ეროვნებისაც არ უნდა იყოს ის.